მე ცხოვრობ, ბაბუა, მახარაძის რაიონში, ზედაბაღვში. ჩამოსული ვარ ჩოხატაურიდან. ჩამოსული ვარ აღარე. რამდენი წელია? მაგიგი არა, ჩემი არ ვიცი მე, მაგრამ ვიცი რამდენი წელია და კაი ხანია. მამა ჩამოსულა და ფრონტზე დაიკარგა. მე დავიწყე ჩხავერში მუშაობა. მუშაობა ჩხავრის მეურნეობაში და მომშიმდება ღვინოს სვამ, მომწყურდება ღვინოს სვამ. კი ვარ ასე ვატარებ ამ დროზე, კი მივედი აგერ 90 წელს უკაკურებ მალე. ხო და ახლა რა გითხრა იცი? ახლანდელები მაგას ვერსეთი ვერ შევავა. მერე ბიჭო დავაპირე ქალის მოყვანა. ვიფიქრე მე უყვარ ქალს და გამობედნიერდები მეთქი. ხო და მეგრელებმა ბომბი ესროლა ბიჭო გურულებს. მუხა გადაჭრეს და გატენეს, სწავლით და ზეპეზე რაც კრუღობი გირე დაწყვიტა ყველა. ხო და იმის გაკუჯეული ვიფიქრე მაგას უძავ მაგიორს მოსკე და წამეყვანე მეგრელის ქალი. ამ მეგრელის ქალმა უნდა ატირა და ეზოში. დილას. საღლი ხო გადაშპა ეზოიდან და გექცა შიშით. კატამ ხის წვერზე რო შეხდა დღესაც ხის წვერი დაჟღავა. ხო და მე რა დღეს დამკიდებდა და ახლა შენ იგი ფიქრე მე რას მიზამდა. საგეიცანი აი მეგრელის ქალი. ვაიმე დედა, ვაიმე დედა, ეს არ დაიქცა დღე რო საგემსანი, მაგრამ ისე დაიყავდა აქეთ გათხოვილა მხარეზე და კი შევხვდი გზაზე და უთხარი აქ ცხოვრობ თუ წამოხვალ ჩემთან მეთქი ამ დამალაგას მეთქი და მევიდა კი დაკვდა სახლში მოსული და აღარ რო ის სტუარს ხარ გადავაგდებდი და დაყვა. და კი შემომცამდა ის ეზადია. რა? შევარ ამ დღეში, მაგრამ მე გუძელი მაინც. რა? მაინც გუძელი. თვითონ ასე მოაქციე, რომ ყურს არ ეყურება. თვალს არ უჩანა და რას ლაპარაკო ვერ მიხდება ე. რას ლაპარაკობს. ასე კი მოაქციე მაინც. ისე მივარ ქვეყანას. აი ხო უყვება მაინც მეგრელებს. ა? დაიყავდა ერთი კაი და ვიფიქრე. წავა შევცვლი. ამას ეყვა და იმას მეყვა მეთქი კი მომასრო, სიკვდილი იქ რა მოხდა. და კი რა ვქცე ასე ვარ. რა.